Shalom, მეგობრებო, მოგესალმებით ჩეხეთის დამოუკიდებელი რესპუბლიკიდან, კერძოდ პრაღიდან. აქ უნდა გადავიდეთ შუქნიშანზე, აქ ჩვენებურად ვერ გადავალთ. კი ვართ მიჩვეული ცოტა დისციპლინობას, კავკასიელი ხალხი, მაგრამ აქ აუცილებელია თუმცა აქ არის გადასასვლელი შეგიძლია გადახვიდეთ, ხო, მაგრამ მაინც მოდი დაველოდოთ. მაშასე, მოგესალმებით, მდინარეზე ვიყავი, დრონით გადავიღე, იცით, შუმად გადავიღე. ნუ აქ სადაც არ შეიძლება დრონით გადაღება, ნიშნებია, რომ დრონით გადაღება აკრძალულია. სადაც ნიშნები არა, იქ შეგიძლია პატარა დრონით აი ჩვენი შეგიძლია პატარა იმით აიღო. ესე იგი, დღევანდელი დღე არის ჩვენი თოვლის საკვირაო თავი, რომელსაც ქვია უდაბნო. უდაბნო ივრითად არის ბამიდბარი, ჩემო კარგებო. ძალიან საინტერესო წიგნია. ჩვენ ქართულ თარგმანში მას უძახიან რიცხვთა წიგნს, მაგრამ ივრითულად მას ქვია უდაბნო, ანუ იგივე ბამიდბარი. და ამიტომ ჩვენ ივრითულ ტექსტს მივყვებით, რადგანაც დღეს შაბათი შემოვიდა უკვე, აქაც დადგა შაბათი, ამიტომ შაბათ შალომ მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. დღევანდელი თოვლის საკვირაო თავი არის ბამიდბარი, რიცხვთა წიგნის პირველივე მუხლები. თქვენ იცით, რომ ებრაულ ბიბლიას სხვანაირი დაყოფა აქვთ თემების მიხედვით. მე დღეს ვისაუბრებ უდაბნოზე, მაგრამ სანამ დავიწყებ უდაბნოზე, მინდა ერთი ესეთი რამე ვთქვა, მე ძალიან ხშირად მეკითხებიან, რატო არცემ თაყვანს ხატებსო, რატო არ ლოცულობ მაზეო. იცი, ცოტა მე ვფიქრობ, არასწორი განმარტება არის პროტესტანტული ჯგუფებიდან, რომ თითქოს ხატი ეს არის კერპი. და კერპსახურება. თავისი შინაარსით გარკვეულწილად კი ნამდვილად კერპსახურება, მაგრამ მე მარტო მაგიტომ არ იმოვშობი. არ ვცემ თაყვანს მას. ყველაფერი არის შემოკარგებო ებრაულ კონტექსტთან დაკავშირებული. ებრაულად კერპთაყვანის ცემლობა, რო ვთარგმნოთ, ეს არის ავოდაზარა. ავოდაზარა ბუკვალურად რო თარგმნოთ, ეს არ არის კერპსახურება. ავოდაზარა ეს არის უცხომსახურება. რას ნიშნავს უცხომსახურება? აი ესაა ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ ბიბლიაში უცხომსახურებას ვხედავთ, როდესაც ნადაბი და აბიუდმა აარონის ძებმა უცხო ცეცხლი მიიტანეს უფალთან. წერია ეშ ზარა. ეშ არის ცეცხლი, ივრითულად და ზარა უცხო. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი რამე, რომ თქვენ უნდა გესმოდეთ, რას ნიშნავს ეს ებრაულ სოფხედულობაში კერპთაყვანის ცემლობა. კერპთაყვანის ცემლობა ეს ნიშნავს, რომ ის რაც ღმერთს არ დაუვალია თაყვანის მსახურების ფორმა, იმას რომ შენით იგონებ და ასრულებ მას. ესაა ზუსტად ნადაბი და აბიუდის შეცდომა იმაში იყო, მათმა მიიტანეს სამსხვერპლოზე ნაკვერჩხალი, მაგრამ ეგ ნაკვერჩხალი არ უთხრა ღმერთმა რომ მომიტანეო. ამიტომ ნადაბი და აბიუდმა დაიწვა იმ ცეცხლში იმის გამო, რომ მათმა მოიტანეს ის, რაც ღმერთს არ დაუვალებია. აქედან გამომდინარე, ჩემო კარგებო, ნებისმიერი თემა, რაც ღმერთს არ დაუვალებია მსახურებაში გამოყენება, ეს არის უცხო ცეცხლი, უცხომსახურება. ის რაც ღმერთს არ დაუვალებია და იმას რომ იგონებ და აკეთებ. ამიტომ მე არ ვცემ თაყვანს, ჩემო კარგებო, ხატებს, ანთლებს, არ ვლოცულობ შუამავალ გარდაცვლილ ხალხზე, რაც არ უნდა წმინდანები იყოს, რაც არ უნდა მაგარი ისინი იყოს. ებრაელებს არ აქვთ ეგეთი ლოცვა, ო მოსეო შენ მიშვამდგომლე ღმერთთან, ო მამა აბრაამო და ესე და ესე. ესეთი ლოცვა არასდროს არ ქონდათ მათ. იმიტომ რომ მათმა იციან, რომ ეს არის უცხომსახურება.
ავოდაზარა. როგორც სახელთანამედროვე ენაში რო ვთქვათ, კერპსახურება, მაგრამ თავისი არცი ეგ ცოტა კერპსახურება, ცოტა სხვანაირი ფორმა მიიღო დღეს ამან და მგონია რაღაცას გაღმერთება. არა, ეს გაღმერთება სთან არა, უკვე 21 საუკუნეშია ყველაფერი ვიცით უკვე, რომ ქანდაკებებს და გამოსახულებებს არაფერი მისტერია და მისტიკა არა აქვს, არავითარი ძალა. აქ არის საქმე მსახურების ფორმაში. ის მსახურების ფორმა, რომელიც წმინდა წერილში, ბიბლიაში არ წერია. ესაა და ეს ჩემო კარგებო და ამიტომაც ჩვენ, ანუ მე და კიდევ ჩემი მეგობრები, ვინც არიან, არც თაყვანს, არც ხაზს, არც სანთლებს ვიყენებთ მსახურებაში, არც შუამავლებს ვიყენებთ ვინმესთან. იმიტომ რომ არ გჭირდება ჩვენ ბიბლიაში არ გვაქვს ეს. ის რაც არ გვაქვს, ამისათვის ჩვენ არ გჭირდება მოგონება. სამაგეროდ ღმერთმა დაგვიტოვა თავის წმინდა წერილში თავისი ნება, თუ როგორ შეიძლება მასთან მიახლოება, როგორ შეიძლება მას გავაგებინოთ ჩვენი სატკივარი და ჩვენი თხოვნა. ყველაფერი ეს გვიწერია და აღარ გჭირდება ხალხო ველოსიპედის გამოგონება, რომ ღმერთთან მივიდეთ. ეს აღარაა საჭირო, ყველაფერი წერია. და იმ დალოცულმა თავისი ძე გაწირა ჩვენთვის, რომ ჩვენთვის ყველაფერი გაიადვილებული იყო და მისასვლელი მიახლოების უფლება ქონოდა მასთან. და რატო ვართულებთ? რატო გონია რომ რაღაცა თუ ჩვენ რაღაცა რიტუალებს გავაკეთებთ, ღმერთი მოგვისმენს? ეს ავოდაზარა, ეს უცხო მსახურება, ის მსახურება, რომელიც ღმერთს არ დაუწესებია ჩვენთვის. ანუ რომ შევაჯამოთ, რომ ვთქვათ ბოლომდე, უცხო მსახურება არის ის, რაც წმინდა წერილში არ წერია. წმინდა წერილში არ წერია ის, რომ ხატებით უნდა ილოცო, ხატებთან უნდა ილოცო პირი, ხატის მიმართ უნდა გქონდეს, არავითარ შემთხვევაში ზურგი არ უნდა შეაქციო. ესეთი ზღაპრები. აღარ გავჩერდები ამაზე. მაშასე დღევანდელი ჩვენი თემა, საკვირაო თემა, რომელსაც ქვია უდაბნო, ბამიდბარ. ცოტა რამეს ვიტყვი, ბამიდბარის სიტყვა უდაბნო ეს არის აკრონიმი. ანუ ამ სიტყვიდან გამოდის სამი სხვადასხვა სიტყვა, რომელიც ახსენს უდაბნოს არსს. რა არის უდაბნოს არსი? აი ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, თუ ჩვენ გავიგებთ რა არის უდაბნოს არსი. მოდი მაშასე გავიგეთ. თუ ჩვენ ავხსნით რა არის უდაბნოს არსი, მაშინ ჩვენ გავიგებთ რას ნიშნავს ეს. ესე იგი, ებრაული ორიგინალი, ბამიდბარი იყოფა სამ სხვადასხვა სიტყვისგან შედგება. პირველი ეს არის მიდბარ, საუბარი, მედაბერ, ეს არის ბარ, ეს არის შემდეგი სიტყვა მეტ, ეს არის აწონვა და მესამე სიტყვა ბარ, რაც ნიშნავს ძეს. ანუ უდაბნოს არსი არისო ღმერთმა გველაპარაკოს ჩვენ. ხანდახან ჩვენ ისევ ცხოვრობ, ჩემო კარგებო, ჩვენი ცხოვრებაში რომ არ გვესმის ღმერთის ხმა. იმდენად გართულები ვართ ჩვენი ყოველდღიური საქმეებით, ყოველდღიური ჩვევებით, უნარჩვევებით, რომელიც ჩვენ გვაქვს. ზოგს მავნე ჩვევები გვაქვს, ზოგს ისე რაღაცა გატაცებები გვაქვს. ის იმდენად ვართ გატაცებული ამ ყველაფრით, რომ ჩვენ კარგავთ იმ ხმას, რომელიც არის ღმერთის ხმა. ამიტომ უდაბნო ეს არის რწმნა. ადამიანი როცა ხდება უდაბნოში, ის ხდება იმ მიზეზით, რომ მან ისწავლოს ღმერთის ხმის მოსმენა. არის კატეგორია ხალხი, ვინც არ ისმენს, მაგრამ არის კატეგორია ხალხი, ვინც ისმენს ამ ხმას. ამიტომაც ღმერთმა იცის ადამიანს, რომ უდაბნოში აქცევს, ოსია ამბობს, უდაბნოში გამოგისტყუებთ, ჩემი საყვარელი მუხლია. რატო უნდა გამოესტყო? უდაბნოში გამოგისტყუებთ, უდაბნოში ადამიანს ის უნაროები, რომელიც მას თავდაპირველად აქვს, ღმერთის ხმის მოსმენა, ყველა ადამიანს შეუძლია ღმერთის ხმის მოსმენა, ჩემო კარგებო, ეს ღმერთმა ყველას ჩაუდო. ადამიანი თავის ხატა და მსგავსებათაა, მაგრამ გარკვეული წლების შემდეგ ადამიანი როცა იზრდება, კარგავს ამ უნარჩვევებას, კარგავს იმიტომ, რომ 1000 ამით არის გატაცებული, 1000 რაღაცეებით არის ფიქრობს და ამიტომ ეს ყველაფერი მას უშლის ხელს
ღმერთის ხმის მოსმენის. ამიტომაც ხანდახან ღმერთი რომ ჩვენ გვაქვს სირთულეები და ვარდებით სირთულეებში ჩვენ ხანდახან ვფიქრობთ, რატო დამემართა ღმერთო? რატო არის ეს რომ ასე ვარ? რატო მაქვს მე დღეს რომ ავად ვარ? რატო ვარ მე დღეს უფულოთ ვარ? რატო ვარ მე რომ დღეს არ გამომდის არაფერი? ეს ყველაფერი არის იმისათვის, რომ შენ ისავლო მისი ხმის გაგონება. საუბარი მედაბერ. ივრითულად მედაბერ საუბარს ნიშნავს. მეორე სიტყვა, რაც აქედან მოდის, ეს არის მედ. მედ საინტერესო სიტყვაა, ესაც ნიშნავს აწონვას. აწონვა შენი საქმეების. საუბარის მიზანი არის, რომ დაგანახოს, რომ შენი საქმეები არაა სწორი. შენი საქმეები არ არის კარგი. მისთვის, უფალისთვის მოსაწონი. ამიტომაც შემოკარგებო ეს ხდება საუბრის დროს ხდება აწონვა. აწონვა ის, რაც შენთვის ზედმეტია, ის უნდა მოიშორო და უკვე არჩევანს შენზე არჩევანს შენ თვითონ აკეთებ. იშორებ ამას თუ იტოვებ. თუ იტოვებ, ისევე მოგიწევს დიდხანს უდაბნოში ყოფნა. მაგრამ თუ ადვილად აგდებ, მაშინ მიდიხარ წინ. მესამე რაც არის, ეს არის სიტყვა ბარ. ბარ ნიშნავს ძეს. ანუ უდაბნოს მიზანი არის შემოკარგებო, რომ შენ არ დაგამტრიოს, არ გაგტეხოს, არ დაგაავადმყოფოს, არა შენი ღირსება შელახოს, არამედ უდაბნოს მიზანი არის, რომ შენ იყო მისი ძე, ძე, რომელიც მამის მემკვიდრეობას აგრძელებს, მამის სამემკვიდრეო საქმეს აგრძელებს. შემოკარგებო, მე ყოველთვის ვამბობდი, რომ ღმერთს მიმდევრები არ ჭირდებოდა, არც იესო ქრისტეს. ღმერთს არ ბევრი შვილები ყავს, მაგრამ ძე ძალიან ცოტა ყავს. ძე ნიშნავს მემკვიდრეს. შემოკარგებო და ღმერთს უნდოდა მემკვიდრე. ადამი რო შექმნა და ევა ღმერთს მემკვიდრე უნდოდა, რომ დედამიწაზე ღმერთის საქმე გააკეთებია ადამიანს და ევას. მათმა დაეცენ, ვერ გააკეთეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ღმერთმა ჩაიქნია ზოგადად კაცობრიობას ახელი. ანუ აქედან გამოდის, რომ ღმერთი დაინტერესებულია ყველანაირად, რომ შენ იყო მისი ძე, ძე, რომელიც მის საქმეს აკეთებს. და როდესაც შენ არ ახარ მისი საქმის კეთებაში, შენ ასე თუ ისე ხვდები უდაბნოში, იმიტომ რომ ღმერთმა გაგახსენოს თავი, რომ შვილო ჩემო, შენ კი ხარ ჩემი შვილი, მაგრამ მე მინდა რომ შენ მემკვიდრე იყო ჩემი. აბრაამს ბევრი შვილები ყავდა, ისმაელი და ისააკის შემდეგ კიდევ 4 შვილი შეეძინა, მაგრამ ისინი შვილები იყო, მემკვიდრეები არავინ არ იყო. აღთქმა ღმერთმა ისააკთან დადო. ანუ ის რაც მემკვიდრეობა არის, ის რაც მოდის, ის აღთქმა რა არის მემკვიდრეობა? მემკვიდრეობა ეს არის აღთქმა უფალში. აღთქმა, რომ ღმერთი შენ პირადად გიცნობს სახელით და შენც იცნობ ღმერთს. ეს ძალიან დიდი თემაა და ეხლა ამაზე ვერ ვისაუბრებ ჩვენ. ახლა უკვე მოვახლოვდით ჩემს სასტუმროსთან, სადაც ვარ მე. ძალიან მოკლედ რო გითხრათ მეგობრებო, ბამიდბარ დღეს თორი საკვირაო თავი, რომელიც შემოდის და ებრაულ სინაგოგებში ამ წინს საკითხვას იწყებენ, პირველივე თავი არის ის, რომ გეუბნება უდაბნო. უდაბნოში 40 წელი ისრაელი თუნას გადიოდა. მე მახსენდება იერემია წინასწარმეტყველი, რომელიც 40 წელი უკადაგებდა ისრაელს, იუდეას, რომ გამოცვლილი იყოს, მაგრამ არ შეისმინეს მისი. მაგრამ მე ღმერთმა ბაბილონის ტყვეობაში აქცია. ეს ბაბილონის ტყვეობა იყო ზუსტად უდაბნო მთელი ერისათვის. პლუს ამას იერემია როდესაც გადაგებდა, ძალიან საინტერესო, რომ 5 მეფე გამოიცვალა იუდეამ. 40 წელი უდაბნოში ისრაელი იყო ეგვიპტიდან გამოსვლის შემდეგ. 5 მოსეს 5 წიგნეული თორა. ანუ კომენტატორები ამბობენ, რომ ღმერთმა იერემიას პირით 5-ვე წიგნში დაწერილი ცოდვები ამხილა ისრაელს. დაასწავლიდა, ამხელდა, რომ არასწორად იქცევით. მაგრამ არ მოისმინეს 40 წლის მანძილზე. არ მოისმინა ისრაელმა და მოუწია უდაბნოში ყოფნა.
შენ შეიძლება დღეს ხარ მძიმე მდგომარეობაში. მეც მძიმე მდგომარეობაში ვარ. ახლა შეიძლება ვიღაცამ თქვა, შენ რა გენახულება პრაღაში ხარ, აგერ გულ დასეინო. ეს ასე არაა, ჩემო კარგებო. პრაღაში მე ჩემი იმით არ წავსულ ვარ, აქ მომიწვიეს. მამაზე სხვა დროს ვილაპარაკებთ, მაგრამ არც მე არ მაქვს ერთი სიტყვით დალხინილი ცხოვრება. როგორც ბევრს გონია, მეც მიწევს რაღაცებზე ტკივილი, ნერვიულობა, ძალიან ბევრ ამაზე. ხანდახან მეშინია და ვეუნები უფალო იერემიასავი და არ იყოს ჩემი მსახურება. 40 წელი ადამიანი მსახურობდა და ისრაელში 3 ადამიანის მეტს არ მოუნანიებია. ხო და არ მინდა ესეთი მსახურება მქონდეს მეც, რომ ამდენი წელია ვშრომ ვაკეთებ და არაფერი არაა თითქმის. ხალხი პირიქით უფრო გადამემტერა, უფრო მემუქრებიან, პირადშიც რო განახოთ ისეთ რაღაცებს მწერენ, ზოგი სიკვდილით მემუქრება, ზოგი ლიკვიდაციით, ზოგი ოჯახის განადგურებით, ძალიან ავადმყოფები, მაგათ რა დაუშლეს. მაგრამ რას ვამბობ, ჩვენ ყველა გავდივართ უდაბნოს რაღაც გარკვეულ წილად. ჩემი უდაბნო არის ალბათ ეს, რომ მე ეს იმოსკნა. ეს გადმოგცე და ეს გავაკეთო. და ალბათ რო აღარ ვიქნები, იქნება ვინმე ან გამაგრძელებელი. ან ავიცი, ღმერთი შეიძლება რაღაცა სხვა რამეს ვისაც მომზადებს. ასე რომ არ ვიცი, მეც უდაბნოს გავდივარ, ხო და თავარია რა, ეცი ჩემო მეგობრებო, არ გავჩერდეთ. ამ უდაბნოში არ უნდა გავჩერდეთ. ხელები არ უნდა ჩამოუშვათ. ვისწავლოთ ღმერთის ხმის გაგონება და გავყვეთ ამ ხმას. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, ჩემო კარგებო. ღმერთის ხმის გაგონება. ის დაგვანახებს რა არის ჩვენში ზედმეტი და როგორც თუ ჩვენ ამ ზედმეტობას მოვიშორებთ, მალე ჩვენ აუცილებლად დავტოვებთ უდაბნოს და შევალთ აღთქმულ მიწაზე, სადაც მოედინება რძე და თაფლი. აღთქმული მიწა როგორც ცათა სამეფოს სიმბოლოა, ასევე ჩვენი კურთხევების სიმბოლოა, წარმატებული მსახურების სიმბოლოც არის, ჩემო კარგებო. ამიტომ ყველა უდაბნოს შემდეგ არის აღთქმული მიწა. და დღეს თუ ვინმე ხართ მოწყვეტილი ან საცოცხლო წარკვეთილი, მინდა რომ გაგამხნევოთ. უდაბნო ეს არის საუბარი ღმერთთან. ეს ყველაზე კარგი დროა, რომ ესაუბრო ღმერთს. დამიჯერეთ. უდაბნო საჭიროა. იესო ქრისტემაც კი, როდესაც სანამ მსახურებას დაიწყებდა, უდაბნოში წავიდა. სულმა წაიყვანა უდაბნოში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, რომ თუ ძე ღვთისა, რომელიც ყველაფრის მემკვიდრე იყო და არის, მან გაიარა უდაბნო, ჩვენც მოგვიწევს უდაბნოს გავლა. მაშასე ეს დღევანდელი ჩემი თორი საკვირაო თავი, რომელიცაც ქვია ბამიდბარი, უდაბნო. მინდოდა ცოტა გამეშალა და ჩემი გულის ტკივილი და წუხილი მეთქვა თქვენთვის. როგორ შევძალი არ ვიცი. ასევე ვინც ჩემი არხის გამომწერები ხართ, აუცილებლად მოიწონეთ, დააკომენტარეთ, გააზიარეთ. ვინც არ ხართ გამომწერები, აუცილებლად გამოიწერეთ ეს არხი, რადგანაც ეს არის საინტერესო არხი. ჩვენ ვსწავლობთ ქრისტიანობის ებრაულ ფესვებს და ჩვენ ვსწავლობთ ბიბლიას ორიგინალ ენაზე და ახალ აღთქმას თავის ებრაულ კონტექსტში. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ გავიგოთ. ასევე ვისაც გინათ ფინანსურად გვერდში დადგომა, მადლობელი ვართ, თუმცა სიმართლე გითხრათ, ფინანსურად არავინ არ გვიდგას, ერთეული ადამიანები გვიდგას. არ ვიცი რატო, ალბათ არ აინტერესებს ხალხს, ასეთი შაბეჭდილება მრჩება მე. და ვინც თესავთ ჩვენ საქმეში, გააგრძელეთ დათესვა, მადლობელი ვართ. კი მცირეა, მაგრამ მაინც მადლობელი ვართ. ეს თქვენ რო არ გყავდეთ, ალბათ
საერთოდ გავჩერდებოდით ჩვენ. ამიტომ გააკურთხებთ იესოს სახელით, ღმერთმა ბევრი მოგცეთ, რათა ბევრი სიკეთე გააკეთოთ თქვენ. და ვინც არ აკეთებთ ამ სიკეთეს, მოგიწოდებთ რომ გააკეთოთ სიკეთე. თუ გინდათ დაინტერესებული ხართ არხის განვითარებაში, კი ბატონო, ახალი კონტენტი რო თუ გინდათ რომ ამ კონტენტმა განავითაროს თავისი ხარისხი, უფრო ხარისხიანი ვიდეოები და ხარისხიანი თემები, მაშინ უნდა ჩადოთ. მაშასე, მადლობა ყურადღებისათვის, გვიყურეთ. გაგრძელება იქნება.